მოგესალმებით მეგობრებო, ბრუნდება პიტის პროგნოზები. მე ძალიან მოხარული ვარ და ხალხის მოთხოვნიდან გამომდინარე გადავწყვიტე ახლიდან დამეწყო პიტის პროგნოზები და იმედი მაქვს გვერდში დამიდგებით, გამოიწერთ არხს და ლაიქებთ ვიდეოს და თუ სურვილი გაქვთ მეტი განვითარებისა და მეტი უკეთესი ვიდეოებისთვის კისაჯის დონაციის ლინკს განვათავსებ აღწერაში და შეგიძლიათ შეიტანოთ წვლილი არხის და კონკრეტულად ჩემი მოვაწეობის განვითარებისთვის. პირველ რიგში რითი თქვაც მინდა, ეს არის ის, რომ მოკლედ 24 რიცხვში გაიმართება გამა რევერანტ თუ რენევანტ თუ რელერანტ თუ რაღაც ეგეთი, მოკლედ ჩხუბებია რა, გამას ჩხუბებია როგორც ყოველთვის და მე გავაკეთებ პროგნოზებს. რა თქმა უნდა დავიწყებ პირველი ბრძოლიდან და გავალ ბოლოში, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო ურთაბრძოლები გველოდება. აქედან ერთი არის საქამრო ურთაბრძოლა, არა, ორი არის საქამრო ურთაბრძოლა და ისეთი ბრძოლებია, რომ დედ და შვილს არა იყვანს ხელში. ამიტომ ვისაც ბილეთები არ შეგიძენიათ, შეგიძლიათ გამოიყენოთ შანსი და გამოიყენოთ პრომოკოდი PIT და შეიძინოთ ბილეთები 10%-იანი ფასდაკლებით. ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ ტრანსლაცია იგივე პრომოკოდით და იგივე ფასდაკლებით გამა FC-TV-ზე. ბილეთები შეგიძლიათ შეიძინოთ გამა FC-G-ზე. მოკლედ დავიწყებ პირველი ბრძოლით. ეს არის ავთანდილ პატარქალაშვილი versus მიხეილ ზარიძე. ეს არის 56 კილოგრამის ბრძოლა. ეს არის ჩვეულებრივი სარეიტინგო ბრძოლა, თუმცა აქედან ნამდვილად არც ერთი არ ვიცი, რომელი არის, ვინ რას ჩხუბობს, ვის რა გამოცდილება აქვს, აი ნამდვილად აზრი არა ვარ. როგორც ხვდები, ესენი არიან დებიუტანტები. მე მათ მხოლოდ და მხოლოდ წარმატებას უსურვებ და იმედია 56 კილოგრამს შემატებენ რამე ახალი სიახლე მაგარი არის. რამე ახალს და დატვირთავენ მეტად, იმიტომ რომ მოგეხსენებათ 56 კილოგრამში არ არის იმდენიმე ბრძოლი, რამდენიც სხვა წონით კატეგორიებში. ნამდვილად ვერ გავაკეთებ ამ პირველი ბრძოლის პროგნოზს, თუმცა იმედი მაქვს შემდეგ ბრძოლებში აუცილებლად გამოაჩენენ თავიანთ შესაძლებლობებს და მე რა თქმა უნდა გავაკეთებ ხოლმე პროგნოზებს ყოველ შეჯიბრზე, ყოველ ივენტზე. შემდეგი ბრძოლა ემრე კარაკუსი შეებრძოლება მამია მემიშიშს 84 კილოგრამ წონით კატეგორიაში. მოკლედ, ემრე კარაკუსის შესახებ ნამდვილად არაფერი არ ვიცი, ჩემთვის ინკოგნიტოა, ნაღდად არაფერი არ ვიცი. მამია მემიშისეც ბევრი არაფერი ვიცი, თუმცა შემხვდა რაღაც ვიდეოები, რაღაცეებს ვადევნე თვალი და მცირეოდენი ინფორმაცია მოვიპოვე მის შესახებ. როგორც ვიცი, ის და გიგი ბერიძე ემზადებიან ერთად, ერთ გუნდში არიან. როგორც შევხედე, ძალიან ტექნიკურია მემიშიში და მებრძოლი ადამიანია. გამოცდილება ნამდვილად არ ვიცი რა გამოცდილება აქვს და თუ ვინმე მიცით, შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ და ბევრად უკეთესად გავერკვევი. მითხრეს, რომ ის არის ტრენერი, ამზადებს, თუმცა რაში ამზადებს არ ვიცი, მე მგონი კრივში. მოკლედ, ჩემი აზრით, მამია მემიშიში 84 კილოგრამ კატეგორიაში არის ახალი და ძალიან კარგი მებრძოლი, რომელიც ძალიან ბევრ ისეთ მებრძოლს გაუწევს კონკურენციას და ასე მგონია, რომ ეს კარაკულა არის თუ ემრე შაქინი არის თუ რაც არის, დაამარცხებს მამიამ და უსურვებ მას წარმატებებს. მოკლედ, მეორე ბრძოლაში მამია მემიშიშის გამარჯვებას ვაპაროგნოზებ მეგობრებო. და გადავიდეთ შემდეგ ბრძოლაზე. ნიკა ოხანაშვილი, გიორგი გეგეჩკორი. ძალიან საინტერესო ურთაბრძოლაა. ორივე მებრძოლი უკვე შევისწავლეთ თითქმის. ნიკა ოხანაშვილმა ჩაატარა ერთი ბრძოლა და ჩაატარა განგსტერასაც, რომელიც დაანოკნაუტა 94,500 ჯერ და გაიმარჯვა რა თქმა უნდა. ხოლო გიორგი გეგეჩკორი არის 60 კილოგრამის მებრძოლი და ჩაატარა ძალიან კარგი და საინტერესო ურთაბრძოლები. და მოდის გამარჯვებებით.
და არ აქვს ჯერჯერობით წაგება. თუმცა ნიკა ოხანაშვილი, როგორც მე ვნახე, ძალიან საინტერესო კრივის ტექნიკა აქვს, ძალიან კარგად შეუძლია მოძრაობა და თან წონითი კატეგორია არის ისეთი, რომ არ ვიცი, ასე მგონია გეგეჭკორს ძალიან გაუჭირდება, თან ოხანაშვილს სიმაღლის დიდი უპირატესობა აქვს და ასე ვთქვათ წონისაც, იმიტომ რომ ეს ბრძოლა შედგება შეთანხმებულად 68 კილოგრამ წონით კატეგორიაში იმის გამო რომ ისინი იბრძოდა სხვა მეტოქესთან, თუმცა ჩაეხსნა. ასე რომ ბრძოლის ჟინიდან გამომდინარე ეს ორი მებრძოლი იმსახურებს პატივისცემას გამომდინარე იქიდან რომ short note-ზე აიღეს ეს ბრძოლა და 68 კილოგრამ კატეგორია არ არის, მაგრამ შეთანხმებულ წონაში ჩაატარებენ ორთა ბრძოლას და ჩემი პროგნოზით ნიკა ოხანაშვილი გამომდინარე სიმაღლის და გამომდინარე წონის უპირატესობით ჩემი აზრით გაიმარჯვებს ნიკა ოხანაშვილი, თუმცა გეგეჭკორს არ დაუკარგავ თავის ძალიან საინტერესო ტექნიკას და გამოცდილებას, ასევე დუხსია ეს ბიჭი ნამდვილად და მოკლედ ჩემი პროგნოზით გაიმარჯვებს SFS-ზე ნიკა ოხანაშვილი. მეოთხე ბრძოლა ეს იქნება 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ვახტანგ ციკლაური დაუპირისპირდება კონსტანტინე მიმინოშვილს. ეს ორი ადამიანი ყველამ ძალიან კარგად ვიცით, მე მათ დახასიათებას ნამდვილად აღარ მოუყვები, თუმცა ორიოდე სიტყვას ორივე მებრძოლზე ვიტყვი. ვახტანგ ციკლაური გამორჩეული ადამიანი თავის წესიერებით, თავის ადამიანობით და თავის ცდილობით, მე მას ძალიან ვაფასებ როგორც ადამიანს და როგორც სპორტსმენს ასევე. ის ქუჩიდან მოსული ბიჭია და უკვე დავინახეთ მისი განვითარება ბრძოლიდან ბრძოლამდე. რასაც ვერ ვიტყოდი კონსტანტინე მიმინოშვილზე, მან რამდენიმე ბრძოლა ჩაატარა გამაში, ბოლო ბრძოლაში გაითიშა კორტავასთან, წააგო ნოკაუტით, თუმცა მე ასევე მას ძალიან დიდ პატივს ვცემ, მებრძოლი ბიჭია, მე მასში დავინახე მებრძოლი სული. ძალიანაც მინდა რომ ვახტანგმა მოახერხოს და გაიმარჯვოს კონსტანტინესთან, თუმცა ვერ გადავახტები მიმინოს გამოცდილებას. და ჩემი აზრით გამოცდილებით ძალიან მარტივად ვერ ვიტყვი, მარტივად ვახტანგს ვერ მოუგებს, თუმცა ალბათ 3 რაუნდის შემდეგ საჯების გადაწყვეტილებით გაიმარჯვებს კონსტანტინე მიმინოშვილი, თუმცა გავიმეორებ, რომ მე სიამოვნებოდა ვახოს გამარჯვება და წარმატებები ორივე მებრძოლს უფრო ვახოს. შემდეგი ბრძოლა კიდევ უფრო საინტერესო, ბადურაშვილის და მარღიშვილის რევანში. წინა ბრძოლა დასრულდა მარღიშვილის გამარჯვებით, თუმცა მე ვთვლი, რომ ძალიან თანაბარი ბრძოლა იყო და ძალიან რთული იყო ამ ბრძოლაში გამარჯვებულის გამოვლენა, მაგრამ ეს ბრძოლა შედგება შიშველი მუშტებით, თრისი მოხარულის ვარ ძალიან და ბადურაშვილს ბევრად მეტი გამოცდილება აქვს შიშველი მუშტებით ბრძოლის. და ასე მგონია მოემზადებოდა ბევრად უკეთესად ვიდრე წინა ბრძოლაში და ვიცი რომ ემზადებოდა და მგონია რომ შიშველი მუშტების უპირატესობით და მომზადების გაძლიერებით ბადურაშვილი შეძლებს და გაიმარჯვებს ზურა მარგიშვილთან, თუმცა წინა ბრძოლა ძალიან საინტერესო იყო და ძალიან ახლო ბრძოლაში დათმო ბადურაშვილმა, მაგრამ ამჯერად მგონია პროცენტულობით სადღაც 55-45-ზე ბადურაშვილი სასარგებლოდ. გადავიდეთ co-main event-ზე და ეს არის ძალიან მაგარი ბრძოლა, ძალიან საინტერესო, რომელსაც არავინ არ ელოდით, არც მე რა თქმა უნდა. ორივე მებრძოლთან მე ნაჩხუბარი მაქვს, ორი ბრძოლა მაქვს ჩატარებული ორივე მებრძოლთან. ეს ბრძოლა ჩატარდება 65 კილოგრამ კატეგორიაში. კოტე ზომბი ჭკადუა დაუპირისპირდება დიმა დაიჰაუს ჯიქიას. დაიჰაუსი ხუმრობით, რა თქმა უნდა, ორივეს ჩემგან დიდი პატივისცემა, ორივე მებრძოლი ბიჭია. ორივეს
აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ერთმანეთი დაამარცხონ, თუმცა აქ უფრო ჩემი აზრით მონდომებაზეა დამოკიდებული, ვინ როგორ მოინდომებს. ჯიქია ნამდვილად არ ვიცი როგორ ემზადება, არც არაფერი ვიდეო შემხედრია და არც კომუნიკაცია მქონია იმ დონეზე, რომ მეკითხა როგორ ემზადებოდა, თუმცა ზომბის ვხედავ ჩემთან ბრძოლის შემდეგ, რომ წონა გაზარდა, კუნთოვანი მასა გაზარდა, სისწრაფეც მომატებული აქვს და არის უფრო მეტად განვითარებული და ასე მგონია, რომ უფრო მეტად მონდომებულიც. თუმცა ძალიან რთული ბრძოლა იქნება და ძალიან რთულია პროგნოზის გაკეთება, იმიტომ რომ ჯიქიას ძალიან მაგარი ტექნიკა აქვს, ფეხებზე ძალიან მაგრად დგას, ძალიან მაგარი მოძრაობა შეუძლია ამ ბიჭს და შეუძლია იმოძრაოს და არ დაიღალოს. მოდი ამ ბრძოლაში როგორ გამოვყო ახლა მე ეს ბრძოლა. მოდი 51% 59%-ის საწინააღმდეგოდ კოტე ზომბი ჭკადუა სასარგებლოდ. მოდი, ასე ვიტყვი, 51%-ს ვაძლევ ზომბის, 59%-ს ვაძლევ ჯიქიას გამომდინარე იქიდან, რომ ვიცი რომ არ ემზადებოდა. ვიცი რომ არ აქვს მომზადება გავლილი ამ ბრძოლისთვის, ვიცი რომ სუსტი ხელები აქვს და ვიცი რომ ფიზიკურად ზომბიზე ბევრად სუსტია. აი ამიტომ ეს 1% გონია რომ ზომბი გაიმარჯვებს. თუმცა ყველაფერი ხდება რა თქმა უნდა და ორივე მებრძოლს რა თქმა უნდა წარმატებას უსურვებ ბიჭებო, თქვენ გამველოდები ძალიან მაგარ ორთა ბრძოლას. მინდა ვნახო ერთ-ერთი საუკეთესო ბრძოლა და შეიძლება ეს ბრძოლა გახდეს Fight of the Night. კაკ მინიმუმ რა რაღაც მასეთი. ნუ ყოველ შემთხვევაში ბონუსებს რომელიმე წაეთამაშება რა. და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი საჩემპიონო ბრძოლები, ორი საჩემპიონო ბრძოლა. დაულათბეკ მარაიმოვი შეებრძოლება ბადრი გოგიჩაშვილს 84 კილოგრამის ტიტულისთვის. შეგახსენებთ რომ ბადო დაიცავს უკვე მეორედ ქამარს და მოდი ჯერ ბადოზე ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჩემთვის მისაბაძი ადამიანია, მისაბაძი სპორტსმენი არის, ძალიან წესიერი და კარგი ადამიანია, ჩამოყალიბებულად აზროვნებს, საუბრობს და რინგზე ხო საოცრებებს ახდენს, თქვენ ნახავდით და თუ არ გინახავთ მისი ბრძოლები, აუცილებლად ნახეთ, მე გირჩევთ რა თქმა უნდა. ხოლო დაულათბექის ბრძოლა ვნახეთ გიორგი ქიმაძესთან, რომელმაც ნოკაუტით წააგო ქიმაძემ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ქიმაძეს შეეძლო ბევრად მეტი გაეკეთებინა ამ ბრძოლაში, თუმცა რაღაცებიდან გამომდინარე ვერ შეძლო. ამ ბრძოლაში მოდი მოკლედ ვიტყვი რა, იქნება ნოკაუტი და დაულათბექი გაითიშება. დაიძინებს დაულათბექი. ჩემი პირადი აზრი ასეთი არის. ბადო გათიშავს დაულათბექს და რა თქმა უნდა 100-დან 104% ვაძლევ ბადრი გოგიჩაშვილს გამარჯვებას ჩემი პროგნოზით. ეხლა ნუ დამიწყებთ აქ ვიღაცეები რაღაცეებს და ნუ გამომიხტებით. მე აქ ვიძახით ჩემ პირად აზრს, ვისაც არ მოგწონთ, შეგიძლიათ უბრალოდ არ უყუროთ. მადლობა ნახვამდის. და ბოლო მერვე ბრძოლა გიგი ბერიძე დაუპირისპირდება სამანდარ ელიმბაევს 70 კილოგრამი წონითი კატეგორიის საჩემპიონო ბრძოლაში. წინა ბრძოლაში ეს არის რევანში, შეგახსენებთ, წინა ბრძოლაში გიგი ბერიძე დამარცხდა ნოკდაუნის ხარჯზე. დანარჩენი ბრძოლა იყო, ნუ თითქმის შეეძლო რომ მოეგო გიგი ბერიძეს. ჩემი აზრით მეტი აქტიურობის შედეგად შეეძლო გაემარჯვა ამ ბრძოლაში. თუმცა ბრძოლიდან გამომდინარე ელიმბაევი უფრო სწორად ცდილობდა მის გათიშვას. ჩემი აზრით, როცა ამ ბრძოლას უყურე, მქონდა შეგრძნება, რომ იყო ორიენტირებული ნოკაუტზე, მხოლოდ ნოკაუტზე და აკეთებდა ისეთ დარტყმებს, რომ გაეთიშა გიგი ბერიძე და პირველ რაუნდში ხო სწორად მახსოვს, მე მგონი სწორად მახსოვს, პირველ რაუნდში გააკეთა მძიმე ნოკდაუნი, თუმცა გიგი ბერიძე მოახერხა
აღდგენა და ბრძოლის გაგრძელება და თანაბარი ბრძოლა შესთავაზა ელინბაოებს. თუმცა ნუ დაგვაუწყდება, რომ სამანდარს გამოგება აქვს ტიტანთან, ნაირ მელიქიანთან, ძალიან ტექნიკურ ბრძოლაში მან გაიმარჯვა და ასე მგონია, რომ ახლაც ნამდვილად შეუძლია მას გამარჯვება. ვიცი, რომ გიგი ბერიძე ემზადება და ძალიან დიდ შრომას დებს ამ ბრძოლისთვის და გამარჯვებისთვის, მას ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ წაიღოს ქამარი ბათუმში. თუმცა ჩემი პირადი აზრით სამანდარ ელინბაევი გამოცდილებიდან გამომდინარე და ძალიან ბევრი პლუსიდან გამომდინარე, მოდი როგორც ჭკადუას და ჯიქიას ბრძოლაში ისევე ვიტყოდი, რადგან ბერიძეც ძალიან მაგრად ემზადება, თუმცა ელინბაევის მომზადების შესახებ მე არაფერი არ ვიცი და იქიდან გამომდინარე, რომ პირველ ბრძოლაში მხოლოდ და მხოლოდ ნოკაუტზე იყო ორიენტირებული და არა ქულებით გამარჯვებაზე, ახლა მგონია, რომ სწორად შეაფასებს გიგი ბერიძეს მის ბრძოლას და მის მომზადებას და ბევრად უფრო ტექნიკურ ჯგუფს შესთავაზებს და ბევრად უფრო მეტი სანახაობა იქნება და ბევრად უფრო საინტერესო და დაძაბული იქნება ეს ორთაბრძოლა და ჩემი აზრით ძალიან მინდა რომ რა თქმა უნდა გიგი ბერიძე მოიგოს და ქამარი დარჩეს საქართველოში, რა თქმა უნდა მე ამის დიდი სურვილი მაქვს, თუმცა პროფესიონალური თვალსაზრისით ჩემი აზრით ელინბაევს აქვს მეტი შანსი, აი სულ ცოტათი მეტი შანსი აქვს რა. ნამდვილად არ მინდა ვინმე დავაკნინო, თუმცა ჩემი პირადი აზრით ცოტათი უფრო მეტი შანსი აქვს რა. დაახლოებით 2-3%-ით მეც მივცემდი ელინბაევს იქიდან გამომდინარე, რომ ნახე მისი ბრძოლები, გიგი ბერიძის ბრძოლების ნანახი მაქვს და უმეტესობა ნოკაუტით აქვს მოგებული გარდა სამანდართან ბრძოლისა, რომელშიც დამარცხდა. ასე მგონია, სამანდარი შეძლებს გამარჯვებას გიგი ბერიძის წინააღმდეგ, თუმცა მე წარმატებას უსურვებ გიგი ბერიძეს და მინდა რომ მან გაიმარჯვოს, რა თქმა უნდა და დატოვოს ქამარი 70 კილოგრამის ქამარი საქართველოში. სულ ეს იყო მეგობრებო. არ დაგვაუწყდეს რომ ჩემი პირადი პრომოკოდი მუშაობს ნებისმიერ ივენთზე, ამ ივენთზე, შემდეგ ივენთზე, იმის შემდეგ ივენთზე, გრეპლინგზე, MMA-ზე, ბამბიქტონზე, ცურვაზე, ტალახში ჭიდაობაზე, მოკლედ ყველაფერზე მუშაობს ჩემი პრომოკოდი, ასევე მუშაობს ტრანსლაციაზე, თუ შეიძენთ ტრანსლაციას, თუ შეიძენთ პაკეტებს, ნებისმიერ პაკეტზე მუშაობს, თქვენ მოგაკლდებათ 10%. ძალიან გთხოვთ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი ახალი არხი YouTube-ზე და დამეხმაროთ განვითარებაში. თქვენ კარგად იცით 21 თებერვალს მე დაუპირისპირდები ლევან ციკლაურს. რას ვიზავ და როგორ ვიზავ, მაგას ნამდვილად არ გეტყვით. ვიდეოებს აუცილებლად დავდებ ხოლმე და თუ გინდათ თვალი მადევნოთ, გამომიწერეთ სოციალურ ქსელებში, ყველგან აქტიური ვარ TikTok-ზეც, Facebook-ზეც, Instagram-ზეც და დამეხმაროთ განვითარებაში. ვდებ ხოლმე ვიდეოებს, ვაკეთებ კონტენტს, რაც შემიძლია, ვემზადები. ნახეთ როგორ ამინჩი ვემზადები. ხომ არ შეგეშინდა. კაი, მოკლედ, მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო და ძალიან გთხოვთ დამეხმაროთ განვითარებაში და შემოგთავაზებთ ძალიან საინტერესო პროგნოზებს და კიდე ძალიან ბევრ კონტენტს, რომელიც სულ მალე მომავალში, ახლო მომავალში გელოდებათ ჩემს YouTube არხზე და ჩემს სოციალურ ქსელებში. მადლობა დროებით, ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ, წარმატებები ყველა მებრძოლს, რომლებიც იბრძვიან გამა რევენანტზე და რა თქმა უნდა, უფრო მეტი წარმატება ქართველებს, ჩვენ ბიჭებს, მათი გამარჯვება ყველას ნამდვილად გვესიამოვნება და გაგვიხარდება. ვისაც არ